Mustangs კუნთები ყოველთვის ჰქონდა, ახალი Mustangi კი უფრო ველური გახდა. Ეს სავალი ნაწილის და გადაცემათა კოლოფის დამსახურებაა. 10 გადაცემა, დიახ 10. ვინი ფიქრობდა რომ პონის 10 საფეხურიანი ავტომატიკა ექნებოდა. Arada ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ის არის რომ სწორედ ამ მაღალ ტექნოლოგიური გადაცემათა კოლოფით მიუახლოვდა ლეგენდარული Muscle Car-ი თავის ფესვებს. Ford-ის ფლაგმანი ახლა კიდევ უფრო ხისტად დადის და მძღოლის ბრძანებებზე კიდევ უფრო სწრაფად რეაგირებს. Თუმცა მოდით თავიდან დავიწყოთ. Facelift-მა გარეგნობაში ისეთი ცვლილებები შეიტანა, რასაც მხოლოდ ინსაიდერები შეამჩნევენ. Ოდნა უფრო ვიწრო მაშუქები, უფრო განიერი ცხაურა, უკან მაშუქები კი თეთრი მინებით შეიმოსა. Morcha, გარეგნული ცვლილებები სულ ეს არის. Ai ინტერიერში კი Ford-ის ბიჭებმა გაცილებით მეტი რამ შეცვალეს და სალონი დაალაგეს. Კლასიკური მრგვალი ინსტრუმენტების ნაცვლად საჭის მიღმა ახლა განიერი ციფრული დაფაა სპიდომეტრით, ტახომეტრით და ასე შემდეგ. ეს უკანასკნელი ისეთი ჭრელია, თითქოს დეტროიტში iPad-ი ახლა აღმოაჩინეს. ეს ეკრანი რა თქმა უნდა სხვადასხვანაირად კონფიგურირებადია და სრულის რეჟიმების მიხედვით სხვადასხვა ინფორმაციას გვაწვდის. შესაძლებელია გრძელი მაჩვენებლი სტილის არჩევაც, ზუსტად ისეთის, როგორიც ამერიკულ გიგანტ მანქანებს 50-იან წლებში ჰქონდათ. ოღონდ ამ შემთხვევაში გრძელი მაჩვენებელი არა სპიდო, არამედ ტახომეტრია. ეს უკანასკნელი ტრაგზე დასტარტვის დროს მარჯვნივ წითელ ზონაში გადაიჭრება. ვერ ვიტყვით, რომ ასე უკეთ ან უფრო ადვილად იკითხება, მაგრამ სხვანაირი და სასიამოვნო კი ნამდვილად არის. ფაქტია ისიც, რომ ტრადიციონალისტები ერთ მშვენიერ დღეს კლასიკური კოკპიტის ძებნას დაიწყებენ, რადგან ძალიან მოენატრებათ. რამდენადაც თანამედროვეა ეს ეკრანი, იმდენად უცვლელია დანარჩენი დეტალები. განიერი სავარძლების სივიწროვე უკან ქრომირებული ჩამრთველების კასკადი ციფრულ კონსოლზე. მის ქვემოთ მარჯვნივ ღილაკების სვლის 6 რეჟიმისთვის. ამ რეჟიმების სახელებია ნორმალი, სპორტი, სნოუ იგივე თოვლი, მექანიკური, ტრეკი და დრაგსტრიპი. რას ნიშნავს დრაგსტრიპი? დიახ, დიახ, სწორედ ეს არის ის რეჟიმი, რომელსაც ამ მანქანის მფლობელები პირველივე შესაძლებლობის დროს გამოცდიან. კიდევ უფრო გამძაფრებული 8-ცილინდრიანი ძრავა Mustangs ადგილიდან დაუჯერებლად სწრაფად წყვეტს. გადაცემათა კოლოფი ბრუნების ლიმიტზე განუმეორებელი ჟღერადობით რთავს მეორე საფეხურზე. სულ რაღაც 4.3 წამის შემდეგ ეკრანზე უკვე 100 კმ/სთ წერია და სისწრაფე მაქსიმუმ 250-ზე ელექტრონულად იზღუდება. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა შთამბეჭდავი შოუა, მაგრამ შეტევაცაა. დაუნდობელი შეტევა ტექნიკაზე და საბურავებზე. ვფიქრობ, არანაკლებ მნიშვნელოვანია ის პროცესი, რაც ჩვეულებრივი ტიპურ ამერიკული კრუიზირებისას გამოჩნდა. ამ დროს ხედავთ 10 საფეხურიანი ავტომატიკის უდიდეს პლუს, რადგან ეს კოლოფი არა მარტო მსუბუქია და ასე ზოგავს საწოლს, არამედ ხარბ 8 ცილინდრიან ძრავას ძალიან სწრაფად უცვლის გადაცემებს. და თუ კრუიზირებს ზედა საფეხურებით და დაბალი ბრუნებით დატიხარ, რაც ამ მანქანის კვალობაზე მაქსიმალური ეკონომიის გარანტიაა. იმისათვის, რომ Ford-ის შესანიშნავი 8 ცილინდრიანი გააღვიძო, არსებობს kickdown-ი. მოკლედ, ამ მანქანის 7 კრუიზირება არანაკლებ სასიამოვნოა, ვიდრე მართლაც დაუვიწყარი სტარტი დრაგზე. ამ დროს სერიული სარქველებიანი მაყუჭი 8 ცილინდრიანი ძრავისთვის დამახასიათებელ კონცერტს გვთავაზობს. ხოლო იმისათვის, რომ მეზობლებმა არ გიჩივლონ, არსებობს სპეციალური ღილაკი, რომელიც ამ მონსტრ აგრეგატს ხმას ჩააგდებინებს. მოკლედ, Mustangi თავისი მხედრის ბრძანებებზე ახლა უფრო დიდი მონდომებით რეაგირებს და უკეთესად დადის ან დარბის. ეს ახალი ამორტიზატორების და სტაბილიზატორების დამსახურებაცაა. ახალი Mustangi აშკარად უფრო სპორტული და უფრო ნავარჯიშებია, ვიდრე აქამდე იყო. მართალია, ამერიკელმა Gran Turismo-ს ცოტაოდენი გენები დაკარგა, მაგრამ სამაგიეროდ უფრო სპორტული გახდა და ამით მხოლოდ მოიგებს. ოღონდ ფასით შესაბამისია. 8 ცილინდრიანის ფასი დაახლოებით 53000 ევროდან იწყება. Cabriolet-ი 4500 ევროთი მეტი ღირს. უნიკალური შთამბეჭდავი ფორმა და გრანდიოზული 8 ცილინდრიანი ძრავა. აი როგორი უნდა იყოს კლასიკა დღეს.